თბილისის ხანდაზმულთა პანსიონატში წლების განმავლობაში მოხუცები გათბობის და ცხელი წყლის გარეშე ცხოვრობდნენ. ენერგოეფექტურობის ცენტრის ბიპისა და მისი პარტნიორების დახმარებით დღეს პანსიონატი ცენტრალური გათბობის საშუალებით დგება და შენობის ყველა კარ-ფანჯარა დათვნებულია. პროექტის ღირებულება 250,000 ლარია. 8 ნოემბერს პანსიონატში ამ სამუშაოების პრეზენტაცია მოეწყო. პროექტში ჩართული მხარეები აღნიშნავენ, რომ შენობაში ენერგოეფექტური სამუშაოები გაგრძელდება. შეიცვლება ნათურები, ასევე დასრულდება მზის თერმულ სისტემასთან ინტეგრირებული გათბობისა და წყალმომარაგების სისტემის მონტაჟი. ყველა ეს სამუშაო პანსიონატ საშუალებას მისცემს, რომ ყოველწლიურად 14,000 ლარით შეამციროს გადასახადები. ენერგოეფექტური ღონისძიებები ჰაერში ნახშირორჟანგის ემისიებსაც შეამცირებს. პროექტის თანადამფინანსებლები არიან თბილისის მერია, ადამიანთა ვაჭრობის, მსხვერპლთა დაზარალებულთა დაცვისა და დახმარების სახელმწიფო ფონდი, ამერიკის შეერთებული შტატების განვითარების სააგენტო და ფონდი იავნანა. თბილისის ხანდაზმულთა პანსიონატი 1980 წელს გაიხსნა და დღეს აქ 73 მოხუცი ცხოვრობს.